გამარჯობა მეგობრებო, დაგიბრუნდით კალათბურთის ვიდეოთი და დღეს ჩემთან ერთად არის ხიდეშა ერთადერთი სპორტული კონტენტის შემქმნელი ქართულ YouTube-ზე. წარდგენა იყო ნიკუშ, აი უბრალოდ ბიჭო, წარდგენა არ ვიცი მე რომ დღეს შეიძლება ვაბანაო, პროსტა კალათბურთში. დღეს ნახავთ რაც დაიმართება რა. დღევანდელ ვიდეოში წაგებული Ice Bucket Challenge-ს შეასრულებს, ანუ ყინულის აბაზანას მიიღებს და როგორც ფეხბურთში გვქონდა წინა ვიდეო, ვისაც არ გინახავთ, გადადით უყურეთ. დღეს ნიკას თავი გაიყინება. ნიკას თავი გაიყინა წინა ვიდეოში და ეხა ნახეთ. დღესაც ხუთი სხვადასხვა ჩელენჯი გვექნება და ამ ხუთიდან ქულებს ვინც მეტს დააგროვებს, ის იქნება გამარჯვებული და წაგებული გადაივლებს წყალს და პირველი გვაქვს ერთქულიანი არის აქედან, ორქულიანი ცოტა წინ, სამქულიანი კიდე ცოტა წინ. დავი, დაიწყე ნიკუშ. ნახოთ. არა შენი. ანუ ხვდებით ხო წყალი ალბათ ვის მოუწევს. მიდი. აზილა. ოპ! ვაიმე! არა აი ბიჭო, აუჩ. ნახე ნიკა შენ სახელზე. ვაიმე! აი ორქულიანი მაინც. ეგ არის. მე მგონი ვიღაცა პირველ ჩელენჯს აგებს. აგებს! გადმოვედით მეგობრებო ტრივიაზე და გვაქვს 10-მდე კითხვა ხიდეშ. რა სიმაღლეზეა კალათბურთის ფარი? 3 და 20. 3 და 5. 3 და 5-ია ბიჭო? მთლიანი ფარი რო ჩათვალო, იმ თავიანად არის 3 და 95. ფარის ქვედა კიდე 2 და მე იქს ვიგულისხმე ზედა მხარე. მოგიგე, ბაბუ. კაი იყო ერთი ქულა ნიკა TMG-ს სასარგებლოდ. რამდენ წუთიანია NBA-ს ერთი მატჩი? 12 წუთიანი. 12? 1/4 არის 12 წუთიანი. აი 1000%-იანს გემოვნები, აღარც გადაამოწმოთ, ხო? ანუ ევროპაში არის 10 წუთი, NBA-ში არის 12 წუთი. ა დაჟე ეგრე ერკვევი კალათბურთში. დღეს მე მგონი ვაგებ, ყოჩ კოლხეთში ქარია. რამდენად გაიყიდა ყველაზე ძვირადღირებული კალათბურთელი? 40 მილიონი? 40 მილიონი არის ჩემი მოდი მე ვუტყვი 50 მილიონს. 50? ნახე, ჩემი უფრო ახლო იქნება და კოლხეთში ქარია. 59 მილიონი არის ყველაზე ბევრი, ხა და ფეხბურთელები უფრო ძვირია? რამ სიმაღლეა ყველაზე მაღალი კალათბურთელი? ანუ ეხლა თუ ვინც იყო? ეხლა. დაიძაბა მეგობრებო თქვენ მანამდე ლაიქი, საბსკრაიბი არ დაგავიწყდეთ, ზარის გააქტიურება და რავი 2.35. 2.35? და 2.23 რო გაიჩიტოს. 2.31. 2.31. კალათბურთის იმის სიმაღლეა. ანუ დგას და მიეცი. ანუ აი ესე ჩადებს. ე რა მიდოდა რას ვაჭერდი რა? ვის ეკუთვნის ერთ მატჩში ყველაზე მეტი ქულა? რეკორდი. აუ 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 არა და ეხლა უყურებდი მაგეებს რა მაგის რეკორდი. აუ ან ლებრონ ჯეიმსი ან კობი ბრაიანტი. კობი. არა, რამდენი ქულა კობი, კობი, კობი ბრაიანტი, კობი, კობი. ბლექ მამბა. კობი, კობის აქვს რამდენი გოლი? რამდენი გოლია, რამდენი ის აქვს ჩაგდებული? გოლი კი არა და ხო? 65 ქულა თუ რაღაც აქვს, დაჟე ანუ ეგ თამაში ვიცი რომელიც არის. ძალიან 65? და ასაკში არა, არა, მეტი აქვს. 2006-ში აქვს ჩაგდებული რეკორდი. მართლა? კობი რო იყო უეჭველი ვიცოდი. 81. კაი, 3-2. მიდი. შემდეგი კითხვა, რა მანძილზეა NBA-ს სამქულიანის ხაზი? არა დამანიცი ახლა უეჭველი ისე და არ ვიცი. 5 ან 6 მეტრი იქნება. კაი, ხუთი რამე. ხუთი. ხუთი. ანუ იქიდან 5 მეტრი? რამდენია? თითქმის 7-ია რა. ვაცადე რა ბიჭ. ანუ ერთი სამქულიანი, 7 და 7.24 მეტრზეა. ერთი ქულა მინდა და ანგარიში ერთ-ერთია. რამდენი მოთამაშეა გუნდში? აუ ჩემი რა რამდენი თამაში? ვახ, ეს არ ვიცი. სათადარიბო იარად იქნება 14, 12. თქვი რომელიმე რა. 12, 15. ანგარიში 1-1. ჰო-ჰო! პა! გათანაბრდა მეგობრებო ანგარიში 1-1-ია და წინ დაგვრჩა სამი ჩელენჯი, ასე რომ ჯერ ადრე არის. მესამე ჩელენჯში უნდა მოუფიქროთ ერთმანეთს, რა პოზაში ვისვლით ბურთს კალათში და ვინც პირველი გაიმეორებს, ის იქნება გამარჯვებული. ასე რომ გადავიდეთ მესამე ჩელენჯზე. ნიკამ უნდა ჩააგდოს ზურგიდან, მე უნდა ჩავაგდო ფეხით. ვინც პირველი ჩააგდოს მოიგებს. შემიძლია, ხო? მიდი. ვაიმე! ერთი გაგივარდება ამასობაში. არა, შენი ნახე ეხლა რა არის, თან ფარს უნდა უყუროთ, არ უნდა კენწილე რა ბურთი. გამონიკუშ. ე! პახ, მიდი. პახ, სკაპ, არა. ვახ, აუ, უნდა ჩავაგდო რა. მეც ფეხი მტივა. აუ! აი ეხა დაალაიქეთ. გამოიწერეთ არხი და ერთი. არა და მინდა რომ მოვაგებინო ბიჭს რა. ეხა მეც მაქვს, იმიტომ რომ შენ დაიწყე. მიდი. 2-1 ანგარიში. კი წავაგე, მაგრამ ეს შენ ძმა. ნახე? მოგეხმარები. ოპა! შემდეგი გვაქვს ფასების გამოცნობა. მე მიყვარს ზოგადად რო აი მაღალი დაბალი. სპორტული კალათბურთის რაღაცეები რა. ანუ ფასები არის ჩემი, იცის რომ მაღაზიას ხსნა. ანუ ფასები რომ ვიცი. ხიდეშა ხსნის ეხა სპორტულ მაღაზიას და კალათბურთის რაღაცეები გექნება შეჩემ. კი, სპორტული ყველაფერი. ნიკუშ, რიგრიგობითი არის, ხო? ხო. არა, დასწრებაზე, ვინც დაასწრებს ის ამბობს. Nike Kobe 8. ლარშია თუ დოლარში თუ როგორ არის? ლარში, დოლარში. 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 რამდენ დოლარიდან არის? ამის რენდომ 275-ზე მაღალია თუ დაბალი? დაბალი. დაბალი? ყველა ვარიანტში დაბალი. 170 დოლარი. ანუ მოვიგე. ანგარიში ერთით მოვლე. შემდეგი არის Nike Sabrina 3, რენდომ ფასი 230 დოლარი. დაბალი. დაბალი? ყველა ვარიანტში დაბალი და 2-2 ანგარიში. Nike Sabrina ერთი წამი. რას გავს ეგ 230 დოლარზე მეტი რანაირად უნდა ღირდეს? საბრინა პროსტიტუტკა, ოი ოი ოი, რუსული სიმღერა არის, ხო იცი? ვიცი. საბრინა პროსტიტუტკა. რა არის? 77 დოლარი. ძალიან საბრინა იმედად ძალიან ცუდი ხარ. ანგარიში 2-0-ია მეგობრებო. ხიდეშა რაღაცა დღეს კალათბურთის ხოძია, ჩვენი ფეხბურთელები. ფასები. ყველაფრის ფასი ვიცი. შემდეგი არის ნახე, ყველაფრის ფასი ხო ვიცი. ამ ბავშვებს ესე ძირათ რატო ყიდიან ამ ბუცეებს და შიპოკებს, ეგ ამაგება ფორმებს. ხალხო ძალიან ტყუილში ცხოვრობთ. აი სპორტულ მაღაზიას ხსნის ხიდეშა და კაი ფასებში ძვირის გადახდა აღარ მოგიწევთ. წეღან ველაპარაკებოდი ხიდეშ სპორტში. ნიკასაც ველაპარაკებოდი წეღან. იფიქრეთ მომავალ თაობაზე რატო ყიდით ხუთ მაგათ და ათ მაგათ. ამიტომ სექტემბრიდან იცით ვის გამოდის შეჩემა ეს ზეთი რა ძვირია და რა. არა მართლა ეგრეა. და შემდეგია Nike KD 19. რატო აწვე ბიჭო? ფასი არ გითქვამ და აწვე ვერ. არ მაინტერესებს, ჯერ მეც არ ვიცი ფასი. ყველა შენაჭერ ბიჭო. კაი, რენდომ ფასია 165 დოლარი. მაღალი. მაღალი. ხო დავასწარი ძმაო, მაღალია. კაი, დაბალი. უეჭველი ისეთი ვიზუალი აქვს, რომ აი უეჭველი მაღალია. დაბალი. პროფესიონალური, ანუ მაღაზიის, ანუ უნდა აკეთებდე რომ ეგ იცოდე. ეს ღირს Nike საიტზეა 155. ხო. ჩვენ Nike-ით ვიმსჯელებთ. იასნია. შემდეგი არის Nike GT Cut-ი 310 დოლარი არის რენდომ ფასი, ცოტა მახინჯი კი არის, მაგრამ დაბალი, დაუეჭველი და უეჭველი დაბალი. კოლხეთში ქარია და არა ანგარიში? ანგარიში 3-1. Nike LeBron 16 180 დოლარია რენდომ ფასი. ნაკლები. მეც ვიტყოდი. აი ლებრონი ახლა იმხელა ფიგურა არის ეს საკალათბურთო. აი ესე ხო იცი აი ეს რო ბაზრობენ აი ლებრონი იმხელა ის არის საკალათბურთო 208 დოლარი. მოვიგე. 180 დოლარზე მეტი. ანგარიში 4-1. მე მგონი აზრი აღარა აქვს. არა, ოთხი ფეხსაცმელი დარჩა. ყველა უნდა ერთიც რომ მოვიგო ეგაა, ხუთი ხდება. შემდეგი გვაქვს Adidas Harden-ი, random ფასი 120 დოლარი და ფოტოს. მაღალი. მაღალს ვიძახი, იმიტომ რომ ჰარდენი. ფასებში მომიგო, არ ეტყობა რომ მაღაზიის გახსნას აპირებს რა. Farfetch-ზე ღირს 122 დოლარი. ანუ 100 დოლარზე მეტი. ანუ მთავარი რაც არის, თქვენ გული არ გქონიათ თუ რაით გაის არ გვაქვს გამოწერილი. ანუ გული არ გქონიათ. რაით გაი, ეხლა რაით გაის თუ ვინმეს ნანახი არ გაქვთ. Discord-ში არ ხართ, Instagram-ი არ გაქვთ, TikTok-ი არ გაქვთ, აღწერაში ჩაიხედეთ, დაგვასაბსკრაიბეთ და რას ნახავენ ძალიან მალე? 100 000 ფეშენზე ძალიან მაგარ რაღაც გელოდებათ. და მეგობრებო, Discord-ზე არის სისტემატიურად გათამაშებები და სხვადასხვა პრიზები და შემოგვიერთეთ Discord-ზე, ყოველ საღამოს ვლაპარაკობთ. Fortnite-ს ვთამაშობთ. ანუ ძალიან მაგარი სიტუაციაა ჩვენთან, რაით გაის ოჯახში შემობრძანდით Discord-ზე აუცილებლად. მოკლედ მესამე ჩელენჯი უკვე შორისროლები იქნება. ერთი აქედან, ერთი დაახლოებით ორი ნაბიჯით უკან და კიდე ორი ნაბიჯით უკან იქნება მესამე ცენტრიდან. მოდი ვნახოთ ნიკას. კაია. ეს არის ერთქულიანი, ხო ნიკუშ? კი, თითო-თითო ცდა გვაქვს აქ სამჯერ. აუ, ერთი ვერ გავა, აი, როგორი ფარია, იცი, აი ესეთი დაღუნული რა. აუ, ეს კაი შორია, გაიწიე? ცენტრიდან ნახო. იმენა ესე უნდა ვისროლ. ვაიმე ჩემი. ვაშე ფარს რო ვერ გაარტყა წააგე. ეს თუ ჩავაგდე ვიგე. ვაიმე. აა! აუ, აქედან მივაწვდენ ვაფშე. ჰუ! ეს რო ჩავაგდო წააგე. მიდი! მიდი! ვაიმე, რა მის ჩააგდო? კაი, ხიდაში უნდა იბანაო ეხლა, სხვა გზა არ გაქვს დღეს, ხო იცი? ფეხით ავსვამ შემიძლია? ფეხით არა იმით ბიჭო. არ შემიძლია ფეხით? სად შეგიძლია, მიდი. შემიძლია? ხელი, ხელი, ხელი. ფეხით? ფეხით. და ფეხით შავაგდებ. კაი, მიდი. ვაი, არა, კაი, გავიკეთე. მე კიდე არ მაინტერესებს. მაგრად მეტკინა დედას. არ მაინტერესებს. რა შეჩემა. ო, რო ჩაგეგდო. აი, ეგ მოდი ბიჭო, აქ სტოლბასთან. პრუწუნი! პრუწუნინიო, შენ რას იზავ? აუ, ამას რა უნდა ბოლო-ბოლო? ვიღაცა ბანა. ვაიმე! არა შენი, ცოტა მარცხნივ უნდოდა. აი ესე უნდა ჩავაგდო, ნახე. მაზილა, მაზილა. ჩავარდა რა? ჩავარდა არა ის. შენი. არა ბიჭო, ძალიან შორია ეს. არა ჩემი კაი. მომე. მოდი ახლა მე დავიწყებ რა პირველს. მიდი კაი. ეგ რა ქალიშვილი ვითის. აჰა. რო ჩავაგდო. აუ, ძალიან შორია, აი ძალიან. აი ეს არის რამის ცენტრი, საიდანაც ვესვი. ჩავარდი. არა. შენ რა გინდა? ბოლო-ბოლო, ო, ვაიმე. ახლა ისე შევიცვალეთ, ახლა შენ დაიწყე. ვაუ, კოლხეთში ქარია. კაი. მომე. ეხლა თუ ჩავაგდე მოვიდე. ეხლა თუ ჩააგდე, მერე მე კიდე მაქვს ერთი რო აქედან და მერე იქიდან. იმდენად უეჭველი ვიცი რომ მოუგე ულამაზეს ადამიანს, რომ ესე ვისვი, დაი. ჩააგდე ბიჭო? ვაიმე! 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 ნიკუშ, დაი. არ მიმართლებს რა, იმენა არ მინდა რომ დაგიტოვო რა, იცი? შანსები და ფეხით უსვი, მოდი. მიდი. აუ, შენ სამქულიანი არ ჩაგიგდო. ეხლა რო ჩაგიგდო რა შვები? ეხლა რო ჩააგდო? აი ესე დავწვევი აქ და ეხლა რო ჩაგიგდო გამოვა აი პიზდეცი ვიდეო. ბამბოლეიო, ბამბოლეიო. ყინულიანი წყალი ვინმე გადაისხას? ნიკუშა. ეს არის ჩემთან დატაკებას ჯობია ნიკუშ რას დაიტაკო. ნეტო ის მოიყინება მეგობრებო, თავი. კიდე წავაგე კი არა და დაუთმე რა ფეხი მტკივაო და რაღაც ცივი არ შეიძლებაო და რაღაც. Subscribe-ს წყვიტეთ, რა იდგა ისე არ დაგავიწყდეთ, ხიდაშასარხი აღწერაშია და შემდეგი რა სპორტი გინდათ რომ გადავიღო, დამიწერეთ და ვის შევეჯიბრო, ლაიქი, subscribe-ი არ დაგავიწყდეთ, ეს არის გააქტიურება, კომენტარის დაწერა და შემდეგი რა სპორტი გინდათ რომ გადავიღო ეს დამიწერეთ კომენტარებში და ვისთან ერთად მე ვფიქრობ რომ ტენისი გადავიღო ჩემი ან პადელი, ან რაგბი შეიძლება, მოკლედ კომენტარებში დამიწერეთ რა გინდათ რომ შემდეგი ვნახოთ და ეხლა ეს პეტრიჩკა მოიხსნა და დავალე სასჯელს წაგებულსაც ვაფარებ. დეშაკი აღარ არის აქ, მაგრამ წავიდა. ლაიქი და საბსკრაიბი არ დაგავიწყდეთ. წავედი, გავი.